დღევანდელი აქციის მიზანი რა არის და გამოიღებს თუ არა ეს აქცია შედეგს მაშინ როდესაც ჩვენ გვესმის ხელისუფლების წარმომადგენლების გარო მესამე ტალღის მოლოდინში. ა ბოდიში ესე იგი ციტატას მოვიყვან ზედმეტად კლასიკური პასუხი შეიძლება გავსეს სენეკა. ა ანუ შენ უნდა მოიქცეს სწორად რა და მე მოხდეს რაც მოსახდენია. ჩვენ ვიქცევით სწორად დღეს, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ გავაუქმოთ ის, რამაც ნერვები შეუჭამა ამ ქვეყნის მოსახლეობას, რამაც გააჩანა ამ ქვეყნის ეკონომიკა და რამაც მიზერული წვლილი შეიტანა პანდემიასთან ბრძოლაში. კომენდანტის საათი ეს არ არის ხელისუფლებას რომ უნდოდეს ბრძოლა პანდემიის გავრცელებასთან. ის იმუშავებდა იმაზე რომ ვაქცინაცია ჩატარებულიყო. ვაქცინა შემოსულიყო წესიერი ქვეყანაში და აქამდე ავსრელიყავით ყველანი რა. ხელისუფლება კომენდანტის საათს ბოდიში დავასრულებ, იყენებს პოლიტიკური მიზნებისთვის რომ ჩააქშოს პროტესტი და სწორედ ამიტომ იღებს პროტესტის აი ამ ახალ ტალღას. არ ვიცით ეს როგორ მივა, როგორ დამთავრდება, როდის მიხვდებიან, როდის შეეშინდებათ, როდის ეყოფათ გონიერება რომ გააუქმონეს, მაგრამ ის რომ გასაუქმებელია ის რომ სამოქალაქო საზოგადოების ხმა უნდა ისმოდეს რომ ეს გასაუქმებელია, ეს არის ალსახა და დღეს აქ ამისთვის ვარ. დღეს აქ ძირითადად იქნება საკონცერტო ფორმატი იქნება პროტესტი, ბევრი ახალგაზრდა გამოვა და მთელი ხამის მანძილზე დემონსტრაციულად დავაღებთ ამ უსამართლო კომენდანტის საათს. მიშა, მას შემდეგ რაც კომენდანტის საათი დაწესდა ქვეყანაში, ჩვენ ნახეთ არაერთი აქცია რომელიც გამართა და როგორ აჯარიმებდა პოლიცია ამ აქციის მონაწილეებს, თუმცა არ დაუჯარიმებს, უბრალოდ დააჯარიმეს მას შემდეგ რაც აქციები გამართა და საზოგადოების დიდი პროტესტი იყო ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლები, როდესაც ჩამოვიდნენ და ესკორტით მიაცილეს კომენდანტის საათის დროს პოლიციელებმა ისინი რესტორანში. აი, რასთან არის თუ არა ეს ორმაგი სტანდარტი? რა თქმა უნდა, ორმაგი სტანდარტია, იმიტომ რომ ყველა უსამართლობა საერთოდ, ყველა უსამართლობა იწვება ხოლმე იმაში, რომ ორმაგი სტანდარტი ჩდება, იმიტომ რომ უსამართლო კანონს მე თავის ბიძაშვილზე და თავის სიანზე ხო ვერ ამუშავებ, როცა უსამართლოა რაღაცა. და ამიტომ აი თუ რამე უსამართლო არის, ყოველთვის ორმაგ სტანდარტში დაიწვება ხოლმე. ცხადია ეს ზედაპირზედებს, ეს ჯერ ზოგადად ეს კოლონიალური დამოკიდებულება, რომ აი ჩვენი დედაც ვატირე, შენ ოღონდ აქ ჩამოდი, იგულავე და აი გიტანცავებ, რასაც გინდა იმას ვიზავ, ყველაფერს დავარღვევ, მე არ მინდა, შენ იგულავე. აი ეს მონური დამოკიდებულება ხო ცალკე გულის ამრევია და მე ეს მიმართებაში საკუთარ მოქალაქესთან, ისა რა ქვია, სხვასთან ხდალი შინ ძლიერი, ესე რო არის, ანუ საკუთარ მოქალაქეებთან რომ დიდი გული გაქვს და იმას პირიქით ფეხქვეშ ეგები, იმიტომ რომ გეშინია იმის პატრონების, ეს არ არის ჯანსაღი, ეს არ არის სახელმწიფოებრივი, ეს არ არის თამმოყვარე, ეს არის მახინჯი მოვლენა, რომელიც უნდა დასრულდეს რაც უფრო მალე, მით უკეთეს. მადლობა თქვენ პირდაპირ ეთერში ისმენდით.